თურქი რეჟისორი ჯეილანი იცი? ნური ბინ ჯეილანი, ეგეც ის. კარგია ვინმე? ანუ ითვლება კარგ რეჟისორად, ასეთ კინომცოდნეურ ტუსოვკაში. ხო. და ჯეილანზე ცოტა ისეთია რა, აი ჯეილანი. ხო, ჯეილანი და ალ ჯეილანი მომი. ბოლოს ფილმი რაც ვნახე მაგის თბილისის კინოფესტივალზე 2 წლის წინ. რაღაც ფოთოლი თუ რაღაც ეგრე ერქვა. 3 საათიანი ფილმი მასწავლებელზე, რომელსაც რაღაც პედოფილიას დააბრალებენ. რაღაც მომენტში, ანუ რატომ მოვყევი ახლა? რაღაც მომენტში რო ახსენე, რომ ფილმის გადაღება. პროსტა სახიობი ადგება პერსონაჟი. ხო. წამოვა კამერისკენ, გადმოაბიჯებს, ხედავთ ასე გადასახებ მოედანს, დეკორაციებს, ყველაფერს, მოივლის და იქეთ შევა სხვაგან, რაღაც ტუალეტში. და რატო? ანუ პროსტა დავანახა, რომ ფილმს ვიღებთ, რო იცოდე და აი უყურებ 2 საათი. მაგას თუ სპეციალურად გიკეთებს, რაღაც პუნქტში შეიძლება და ანუ აშკარად სპეციალურად გაკეთებ, მაგრამ არ გამორჩებოდა ეს. ვერ დავუმუღამე, ანუ ვერ მივხვდი რატო, ანუ მეოთხე კედელი გაანგრიე, დაგვანახე, რომ ბევრი ადამიანი იღებს ამ ფილმს, თუ რა იდეა რა არის რა, ანუ ეგეთ რაღაცებს აი პროსტა კინოხერხი რო პროსტა იმიტოა გამოყენებული რომ ბარენ დავაი გაასწორებს. შეიძლება მე ვერ მივხვდი ახლა არ გამოურიცხავ კი არა ხო შენ გემოვნებაზე ვლაპარაკობ და ჩემზე ხო და შენ ნერვებს გიშლის ეგ მომენტი. ნერვებს მიშლ ხო რა მაღიზიანებს. მეც მაღიზიანებს. რატო იცი? აი მგონია რომ ტიპმა აი პერო დაიჭირა და ჩემ თვალწინ გაიკეთა რა აი ეგრე ეს გააკეთა. ისტორია დაგავიწყდა.